გილოცნობენ ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს მე მინდა გესაუბროთ ალჟირული წარმოშობის ფრანგ მაესტროზე, ზინედინ ზვიად ზიდანზე. ზინედინ ზვიად ზიდანზე დედამისი ყოფილა თან გადაყოლილი რო იტყვი, ნაფოფინები გოუზდია ეს სულ ფოფინით კოვზით დადებდა თურმე საწყალი ქალი სულ ზვიადის. დაუფასა და უფასებდა ზვიადი დედას ამ ყველაფერს, მაგრამ ნათქვამი რო არის შვილმა ხელის გულზე სირაქლემის კვერცხი რო შეიწვა, დედის სამაგს მაინც ვერ გადაიხდიო. ამას წინათ დამირეკა ჩემა ტანჯული. დედაო, შენი გულისთვისო, ხელის გულზეო კვერცხს ვიწვამდი და ამიფეთქდა დედაო. გადავირიაგავე კაცები, შევადი და კუხნა იყო სულ გაბურიაყებული. ესე იგი, მერე ბავშვმა იფიქრა, ეტყობა დედაჩემის მოსვლამდე მოვწმინდემო და მასტიკის სუნად ყარდა იქაურობა. გაჩუნდი შესაქონელო კაცო, ბავშვმა რა იცის ქიმია იქ, სპეციალურად არ შედიოდა ისე, ზაკასად არ შედიოდა ქიმიის გაკვეთილზე. გაჩუნდი შენ ჩაგდევი მიწაში 646 ჯერ, საქონელი. ბოდიშით, ესე იგი ამ პროდიუსერს მე მგონი გამოვცლი ამ სიმღერაში თუ არ ისწავლის ჭკუას. რომ ეს კარგი ცხოვრების მაძიებელი ზიდანეები მოადგენ საფრანგეთს. მოადგენ საფრანგეთს და ზვიადი მას დაიწყო ფეხბურთის თამაში ახლა და მამამისს უთქვია რომ კარგად თუ არ ითამაშებ შვილო და გაბრუნებ ალჟირშიო და ნევრიულობაზე გაცვენია თმაი. რაღაც იზამდა დედამისს გადარეულა, გაგიჟებულა, გასულელებულა, შემოუტარევია თურმე საფრანგეთის ექიმობა თუ ვინმე იყო, ხარა წოუსვეს ბავშვს თავზე, ხარა დაალევინეს, მაგრამ არაფერი. მერე ბოლო-ბოლოს მოუგროვებიათ ფული და გოდუნერგიათ თმაი, მაგრამ არა მოსვლია, რა ვიცი მე ასე დაემართა ნიკა ქავთარაძესაც. ბედი უნდა მაგასაც თუ რა ვიცი, 1500 ლარი ციდან ხო არ ცვივა. ბოლოს ახლა რაღაც ვიზამთო მშობლებმა იფიქრეს და სანამ სულ გამელოდებულაო ქალი უნდა მოვაყვანიოთო. გაიკითხეს, გამაიკითხეს და ფერნანდესებში მიასწავლეს ძალიან კარგი გოგოი. არ გადამხდარა ვერონიკა იფანჯრიდან არ იქ მე ზიდანს არ გავყვებიო. გაყოლია, შეყვარებია, იყო სიყვარული, იყო ქორწილი და იყო ძალიან დიდი ჟრიამული. შეეძინათ ოთხი კოკორა ბიჭი. იმ ბავშვები ახლა ძალიან დიდები არიან, ისეთი კარგები დარჩენ, ესე იგი, იმნაირი კარგები არიან. ჩემი მამული რო დაუყენო გვერდში, ვერ გაარჩენ რომელი არის ჩემი მამული. საკმაოდ მრავალშვილიანი ოჯახი ყავს ახლა ზვიადის და კაცს ეხმარება მუნიციპალიტეტი საფრანგეთისი. კაი, კარგი 200-200 ფრანკი აქვს თურმე ბავშვებს. აბა, ფეხბურთის თამაშით რასო უხვალ ამხელა ოჯახს? ეს რო გაიგეს ესე ზვიადიო ფეხბურთს თამაშობსაო და შემოსავალი აქვო ესე მე სულ ამ მუნიციპალიტეტის სოცაგენტი და მოუხსნია დახმარება, კარგი 80,000 ქულა მისვლია. მე სულ ზვიადი მუნიციპალიტეტი რას მეშვემითაო, ა ბავშვებსაო ჭამა არ უნდათაო, საბუთები თუ რამე ყველაფერი მიუტანიათ. მე მიუტანია და შემოუტრიალებიათ ეკრანი. ესიო რონალდოს მაკრატელა რო არის იუვენტუსთან რო ესიო შენ არ ხარაო ხელს რო იფარემ იმაზეო რა ქვია თავზეო შენ არ ხარ ესიო ჩავარდნია ენა მე ვარო აპა ვინ არიო და გამშრალა კაცი და გაცვენია აი 15 ღერით თმაც რაც კონა თავს. გადაწყვიტეო ზვიადიო ან წვრნელი იყავიო ან სოციალურს მოგიხსნითაო და მაინც ბავშვმა სტაბილურობა აირჩია და წამოვიდა მწვრთნელობიდან. მაგრამ დაურეკეს ხოლმე FIFA-დანი, UEFA-დანი არ იქაო მოდი იმ მწვრთნელეო, მაგრამ თუ გაფორმებული არ ხარ და კარტაზე არ გერიცხება ხელფასი, ხო? ის არ გიყვანებენ. ზვიადეს უთქვია, მასეო ახაო, მეო იქიდანო FIFA-საც უნდა უხადოო, UEFA-საც უნდა უხადოო და ხელფასის ის ცალკე უნდა იმას დამიქვითონაო და თქვენ მოგდომი ვართ მეო და აირჩია ისევ სტაბილურობა და დარჩა ოჯახი 800 ფრანკზე. გაჩუნდი შესაქონელო კაცო, ძალიან იცი შენ მე ტყუანი ვარ თუ მართალი ვარ. საქონელო კაცო. მოგეხსენებათ, ზვიადის კარიერაში ყველაზე სკანდალური ფაქტი მოხდა 2006 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში, სადაც საფრანგეთი უპირისპირდებოდა იტალიას. თურმე ეს თამაშის განმავლობაში მატერაცი ეკონწიალება მაიკაზე და ზვიადის უთქვია, რომ გაჩერდიო თუ არაო გაგიგდებ წირქვეშო. გამიგდებ წირქვეშო და მთელ ქვეყანას ვეტყვი, რომ სოციალური გაქვო. უი გამწარებულა ბავში და უჩენჩხვია გული პირში. ასე არის. მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი. ქე წააგო ზვიადი, მაგრამ. დაიცვა საფრანგეთის ღირსებაც, დაიცვა ოჯახის ღირსებაც, შეუნარჩუნა რაც მთავარი არის ოჯახს სოციალური და ასე არის, გაიხარა ძიტანეებო, მოშენდით, მობრალით იპაწუა მაინც რა კარგი არის. და რაღა უნდა, რამდენი გაჭივრებული უნდა ინერვიულო და ეჯაბო ლუიზა და მაინც კარგად ბრძანდებოდეთ..